მოგესალმებით ეთეშია გადაცემა კვირის აქცენტი. ვაგრძელებთ წინას არჩევან პარტიების და მათი პროგრამების გაცნობას. ჩვენი მომდევნო ეპიზოდის სტუმარი იქნება კოალიციის ცვლილებებისთვის წარმომადგენელი ნიკოლოზ ბეგიშვილი. მოგესალმებით ნიკოლოზ, მადლობა რომ ვსტუმრობთ. გამარჯობა. მოგესალმებით. პირველ რიგში დავიწყებ სამძიმრით, იცით რომ ჩვენი გუნდის წევრი დაიღუპა ავტოსაგზაო შემთხვევაში და სამძიმრის ოჯახს და ასევე ერთი გუნდის წევრი შეუძლოთ არის და რუსულ ბალე გამოჯამრთელებას და მალე დაგვიბრუნდეს ჩვენ. მიიღეთ ჩვენი სამძიმარიც ასევე და იდეა ყველაფერი კარგად ასრულდება და გამარჯვება მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა. გავაგრძელოთ ჩვენი ეთერი. საუბრობთ კოალიცია ცვლილებებისთვის თქვენ საერთაშორისო პროგრამაზე. პირველ რიგში მაინტერესებს რომ შევაფასოთ ბოლო 4 წელი მოქმედი და მთავრობის და პარლამენტის მუშაობა, რა იყო მათი 4 წლიანი მუშაობაში, დადებითი და უარყოფითი მხარეები, გადაწყვეტილებები, რომლებსაც ჰქონდა ქვეყნისთვის მნიშვნელობა და ქვეყნის განვითარებაში ჰქონდა გავლენა. მე რომ არ დავიწყო თეორიული შეფასებები პრაქტიკიდან ამოვა პირდაპირ და ვიტყვი, რომ ყველაზე მეტი შეფასება დღეს რაც არის გაკეთებული, ეს არის ცივილიზებული სამყაროს შეფასება, რაც ფაქტია უკვე და მოგეხსენებათ უკანასკნელ პერიოდში ევროპარლამენტმა რეზოლუციაც მიიღო და დეტალურად აღწერა საქართველოს არსებული ესე ვთქვათ მდგომარეობა და ვითარება ევროპასთან ინტეგრაციის მიმართულებით და ასევე ალბათ მოსახლეობა კიდევ უფრო უკეთესად აფასებს სინამდვილეში რა ხდებოდა ჩვენს ქვეყანაში, რა მდგომარეობაში, მათ თავად უკეთიციან რა პრობლემა დაგროვდა ხნის განმავლობაში, მათ თავად უკეთიციან რამხელა წინაღობა არის ქვეყნის განვითარების მიმართულებით, მათი უკეთესობის, ეს თქმა უკეთესი ცხოვრების მიმართულებით და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ინდიკატორი როგორც ფაქტად აღებული, ეს არის რომ იცით ყველა 2023 წლის მონაცემებით 10000-ზე მეტი არასრულწლოვანი ბავშვია ქვეყნიდან გასული, რაც იმას ნიშნავს, რომ რეალურად ოჯახებით მიდიან, რომ აღარაფერი თქვა იმ 100000 ადამიანზე, რომელსაც დატოვა ჩვენი ქვეყანა და წავიდა და ვფიქრობ ეს ფაქტები მეტყოლებს იმ ბოლო წლების ჭყალებში, ესე რომ თქვა ეფექტიანობაზე, რასაც მართველი გუნდი გვეუბნება. ამიტომ წარსულზე საუბარს რაც ისედაც ყველა ვიცით და არაერთხელ ეთერში განხილული და არაერთ ადამიანს უსაუბრია ამაზე, ჯობია მომავალზე კონცენტრირდეთ და ვისაუბროთ საომარ გეგმებზე. თქვენი თავდაპირველად პარტია ახალი და ახლა უკვე კოალიცია ცვლილებებისთვის საკმაოდ ახალი არის ხო პოლიტიკურ ველზე და მოქალაქეებს ბევრს აქვს ინფორმაცია, თქვათ რა არის თქვენი ხედვები, მაგრამ მაინც რო განმარტოთ ჩვენს მაყურებელს და სმენელს, ასე თქვათ რა გამოგარჩეთ თქვენ სხვა პარტიებისგან და კოალიციებისგან და რატომ დაგეჭირეთ მოქალაქეებო მხარი თქვენ და არა სხვას? მადლობა შეკითხვისთვის. პრინციპში თქვენც აღნიშნეთ, რომ ახალი ძირითად ნაწილში პარტია ახალზე შემიძლია ვისაუბრო და კომპლექტებულია ახალი გუნდი და გუნდისგან, თუმცა რა თქმა უნდა არის ძველი გამოცდილი კოალიციური ადამიანების ერთობაც. რაც შეეხება უშუალოდ სხვა პარტიებთან მიმართებას, მე არ დავიწყებ სხვა პარტიები თან შედარებას, იმიტომ რომ მათ აქვთ თავიანთი პროგრამები, თავიანთი ხედვები და ყველა თავად გააცნონ და თავად გაიარონ მათი პოზიციები. მე ჩვენი მხრიდან ვიტყვი, რომ კოალიცია ცვლილებებისთვის ნომერი 4 არის დაკომპლექტებული იმ გუნდით, რომელიც ამ ქვეყანას წაიყვანს ევროპული მომავლისკენ. იცით რომ ჩვენ მიერთებული ვართ ევროპულ ქარტიას, პრეზიდენტის ქართულ ქარტიას, რა თქმა უნდა, და ჩვენ პირნათლად ვასრულებთ ჩვენს შეთანხმებას. ასევე როგორც აღნიშნეთ თქვენ, ახალი დაკომპლექტებულია კვალიფიციური ძალიან კომპეტენტური ადამიანებით, რომლებიც არიან თავის საქმის პროფესიონალები. ასევე ჩვენი მთავარი ამოცანა, რომ საქართველოში არ მოხდეს პარტიული ჩანაცვლება, არამედ მოხდეს სტრუქტურული და ფუნდამენტური ცვლილებები ქვეყანაში, შეიცვალოს ის სისტემა, ის არაჯანსაღი სისტემა, რაც დღეს არის საქართველოში. ამიტომ ვფიქრობ ეს ნიშნები არის ის ძირითადი, რაც გამოგვარჩევს ალბათ სხვა პარტიებისგან. სხვა მხრივ უშუალოდ პროგრამებზე და დეტალებზე ალბათ ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებ. კი ბატონო, თქვენ ახსენეთ ქართული ქარტია, რომელიც ხელმომწერებიც ხართ, რომელიც გისახავთ გარკვეული მიზნებს და ამოცანებს ხო მომავალი 1 წლის განმავლობაში. რომ გითხრათ, რა არის თქვენი პროგრამა მინიმუმი მომავალი 1 წლის განმავლობაში და რა გადაწყვეტილებები იქნება, ასე ვთქვათ,
ინიცირებული და შემდეგ ალბათ აღსრულებულიც იმ შემთხვევაში თუ თქვა ასე ვთქვათ გეკნება საკმარისი გადაწყვეტების მისაღებად. კი, რა თქმა უნდა, ყველა ვიცით რომ არის საპარლამენტო არჩევნები, რაც იმას გულისხმობს, რომ გარკვეულწილად საპარლამენტო ბერგეტებია საჭირო იმისათვის, რომ ცვლილებები განახორციელო, თუმცა ჩვენ კოალიცია ცვლილებისთვის ნომერი 4 დარწმუნებულები ვართ, რომ დიდი უმრავლესობა გვეყოლება ჩვენ პარლამენტში ჩვენს კოალიციას შესაბამისად იმ ცვლილებებს, რაც გვაქვს დაგეგმილი და რაც გვინდა იმისათვის, რომ საქართველო გახდეს ევროკავშირის წევრი ქვეყანა და გაიზარდოს ევროპასთან, ევროკავშირთან თავსებადობა, ჩვენ ამას აუცილებლად მივახწევთ. რაც შეეხება უშუალოდ ქართულ ქარტიას, ქარტიაში გაწერილი ქარტია ამოდის იმ 9 ნაბიჯიდან, 9-9 პუნქტიდან, რომელიც თავის დროზე კონდა ჩვენ როგორც რეკომენდაცია მოცემული და შესაბამისად ჩვენი ყველა ნაბიჯი გადადგმული იქნება ამ მიმართულებით, რაც საჭიროა ამ პუნქტების შესასრულებლად, რათა დროულად სწრაფად გაიხსნას მოლაპარაკებები და სწრაფად დაიწყოს ევროკავშირთან თავსებადობის პროცესი. ამისათვის გასატარებელი იქნება რა თქმა უნდა რამოდენიმე რეფორმა კომპლექსურად, თუმცა ვენ კითხეთ უახლოეს პერიოდში ყველაზე სწრაფად რა შეიძლება რომ გაკეთდეს ეს არის ერთი წელი, იმიტომ რომ ეს არის პირველი ჩვენ აღნიშნეთ რომ შეკლავ არჩევნები უნდა იყოს და ბუნებრივია თქვენ თქვათ მომავალი პარლამენტის ხო წრილში მხოლოდ ერთი წელი გაიქნება თემისთვის, რომ კი ჩვენ მომდენო არჩევნებამდე მოასწროთ ის გასაკეთებელი რაც თქვენ დღეს გაქვთ დასახული. პირველი რაც არის, რაც შეთანხმება, ეს არის ტექნიკური ადმინისტრაცია, ესე თქვა და ისო დროებითი მთავრობა, ტექნიკური მთავრობა, ნუ ტექნიკური ადმინისტრაცია დავარქვათ და ჩვენ აბსოლუტურად უჭერთ ხარს ამას, რომ ეს იყოს არაპარტიული წარმომადგენლობა, რომლებიც გათავისუფლებული იქნებიან სხვადასხვა პარტიული ზეგავლენებისგან და ეს იქნება მნიშვნელოვანი პირველი ნაბიჯი, იმიტომ რომ თქვენ ჩვენ საქართველოს ისტორიაში მსგავსი ფაქტი არ გვახსენდება, რომ კოალიციურად შევთანხდეთ რაღაც საერთოზე და პირველად საქართველოს ისტორიაში დგება ეს ფაქტი და ეს აუცილებლად მოხდება ქართული ოცნების გასტუმრების შემდეგ, რომ კოალიცია ერთად შეთანხდება კონკრეტულ მთავრობაზე და ამას ითვალისწინებს პრეზიდენტის ქარტია და ეს პროდასავლურმა ძალებმა უკვე დაადასტურეს გასული დღეების განმავლობაში. შესაბამისად ამას ჩვენ აუცილებლად შევასრულებთ. ასევე ყველაზე მნიშვნელოვანი პირველი ნაბიჯები, რაც შეგვიძლია რომ გავაკეთოთ, ეს არის ის ასე ვთქვათ რუსული კანონი და მსგავსი კანონები, ანუ აქ ჩვენ არ უნდა დაგვაუწყდეს რომ მხოლოდ ერთი კანონი, ეგრეთ წოდებული რუსული კანონი არ არის მხოლოდ, აქ არის სხვადასხვა უამრავი კანონი, რომელმაც შეაფერხა დააპაუზა ჯამში ჩვენი ქვეყნის ევროპის კესულა, ამიტომ ჩვენ დაუყოვნებლივ გავაუქმებთ ამ კანონებს. ასევე ეკონომიკურ ნაწილს შევეხები, იცით რომ მნიშვნელოვანია მოსახლეობა ელოდება რა მოხდება ეკონომიკის მიმართულებით და ამ მხრივ ჩვენ და ვთქვით კიდევაც ჩვენმა ლიდერმა ნიკოლამიამ გააკეთა განცხადება და მეც ამ ეთერში დავაზუსტებ რომ საშემოსავლო გადასახადი შემცირდება 15%-ამდე, ასევე შემცირდება მოგების გადასახადი და ასევე 400,000 ლარამდე აღარ მოხდება დღგ-ის თიარდა იბეგრება. ეს ნიშნულა წაახალისებს ბიზნესს და ჩვენ იცით რომ იმისათვის რომ გაიზარდოს ბიუჯეტი, ნიშნულოვანია ჯერ გაიზარდოს ეკონომიკა. ხო, შესაბამისად ეს სტიმულები წაახალისებს ეკონომიკას, რომ ეკონომიკა გაიზარდოს და რომელიც მეორე უკვე მოხდება ასახვა ზოგადად ჯამში ეკონომიკაზე და უკვე ბიუჯეტზე. ასევე ჩვენ თუმცა შეიძლება ბიზნესის გარკვეულ ნაწილს, რომელსაც თორცნები 400,000-ამდე აქვს შემოსავალი. არა, არ ეხება ეს 400, ეს შეიძლება ზოგადად 400,000 ლარამდე, რაც არის ბრუნვა შემოსავალი, ხო? უბრალოდ ბრუნვის არ დაიბეგრება. ანუ დღეს იცით რომ 100,000-ია, ხო? აი მოდი ესე რომ შევადაროთ. 2000 რომელი რო აღვოთ 2003 წელი პირობითად, როცა დაიწყო დღგ-ის მანამდეც იყო, მაგრამ როდესაც ესე თქვა თანამ შეცვლი საქართველოში, ესე რომ ვთქვათ, ხო, როდესაც უკვე დაიწყო საგადასახადო სისტემა მუშაობა, იქ პირპირულად, ხო, ასე დადგინდა ზღარი 100,000 ლარი, ხო, ანუ 100,000 ბრუნვის შემთხვევაში ხდებოდა დღეს დაბეგვრა და წარმოიდგინეთ ლარის მსყიდველ უნარიანობა რამხელა იყო მაშინ და 2024 წელს ლარის მსყიდველ უნარიანობა როგორ არის შემცირებული, ხო, ლარი გაუფასურებულია ყველა ვიცით პროდუქტები
Rahistat, armetul am pierdut și se va siata siata, regirat, s-a atacat, a armigua ce ne-a stola, dar mi-am zis, aici se sot ha siata sande, e nișnelo na ce un subuchep se spot, business, da, nișnelo ma stimulez, mi se sot, mi se centru, mat uprometi dolati șekmnan, uprogana uitaron ta orienti businessi, rat upromet samușauat gis nișnasta, rat upro înțelier economica s nișnas. Ce s-a va misat economic ismimar tuleba, au nișnelo strapat ce gulia. Amaze მუშაობის დაწყება, ასევე განსაკუთრებული მიმართულება ჩვენთვის არის განათლება, იცით რომ განათლებული თავების გარეშე საკმაოდ რთული იქნება წარმატებული ქვეყნის აშენება. Აქ მე მინდა გამოყო ჩვენ გვაქვს ძალიან საინტერესო მიმართულება, ეს თქვა ჩვენ დავაქვს ამას ცოდნის ყულობა ითვალისწინებს რომ საქართველოს მოქალაქეებს ბაღისასაკიდან ეკნებათ სკოლამდე განათლება ჭრილიურ 2500 ლარის მათი დეპოზიტი ისქნება მათი ყულობა ხოლო სასკოლო განათლებიდან ეს თანხა ხდება 5000 ლარი რაც იმას ნიშნავს რომ საქართველოს მოქალაქეებს სკოლისასაკიდანვე ეკნებათ ის თანხა რომელსაც მხოლოდ განათლებისთვის გამოიყენებს და მშობლებს ეკნებათ შესაძლებლობა რომ მათ გადაწყვიტონ ამ თანხით სადატარებენ თავიანთ შვილებს ეს იქნება ერთო სკოლა ეს იქნება სახელმწიფო სკოლა თუ ისინი წაიყვანენ ბავშვებს ეს სკოლაში სადაც შედარებით ნაკლები იქნება ესე ვთქვათ გადასახადი მათ ეს თანხა დაეზოგებათ და მათ შეიძლება ეს თანხა დანაზოგი გამოიყენონ უკვე უმაღლესი განათლებისთვის და ანალოგიური სისტემა იქნება უმაღლეს განათლებაში თუ ისინი ჩააბარებენ თუ სტუდენტები მოხდებიან ისეთ უნივერსიტეტსა ნაკლები იქნება გადასახადი ვიდრე მათი დეპოზიტი ითვალისწინებთ რომელსაც სახელმწიფო მათ ესე ვთქვათ ყულავაში ჩაურიცხავს მათ შეიძლებათ უკვე დააფინანსონ შემდგომი ზედა საფეხურები. ამიტომ ფიქრობ ეს მნიშვნელოვან სტიმულს მისცემს არა მარტო მოსწავლეებს და სტუდენტებს, არამედ ასევე თვითონ საგანმანათლებლო დაწესებულებებს, იმიტომ რომ განჩდება კონკურენცია, თვითონ სკოლები იქნებიან დაინტერესებული, რომ უფრო კვალიფიციური პროგრამა, უფრო კვალიფიციური მასწავლებლები შესთავაზონ, რომ მოიზიდონ, რომ მათ მიიღონ ის სარგებელი, რომელიც გარანტირებულად იქნება სახელმწიფოსგან, ხო? ამიტომ ეს განათლების რეფორმა ფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება და ასევე კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი ცოტა გრძელვადიან პერსპექტივაში იქნება ის რომ ის სტუდენტები რომლებიც ჩააბარებენ მსოფლიოს top 50 უნივერსიტეტში აბსოლუტურად დაფინანსდნენ სახელმწიფოსგან იმიტომ რომ ჩვენ ფიქრობთ რომ ჩვენი ტალანტები ან ყველას დიდი ინვესტიცია ჩვენ რაც შეგვიძლია გავახორცოთ ეს არის განათლება და ეს არის ჩვენი მომავალი თაობა ამიტომ ამ მიმართულებით წარმატებულ ნიჭიერ ბავშვებს ექნებათ შესაძლებლობა რომ ისწავლონ უმაღლეს წარმატებულ სასწავლებლებში სრულიად უფასოდ და ჩვენ დავეხმაროთ მათ იმისათვის რომ მათ შემდეგ თავის ეს ცოდნა ჩამოიტანონ ჩვენ ქვეყანაში და ჩვენ ქვეყანაში ესე ვთქვათ მოახდინონ ამის კაპიტალიზაცია. ასევე მნიშვნელოვანი ერთ-ერთი ყველაზე ფუნდამენტური რაც ნიშნავად გააძლიერებს რეგიონს და ამ შემთხვევაში ჩვენ ვიყოფებით სამცხე-ჯავახეთში და რა თქმა უნდა ბუნებრივია კიჩდება კითხვა რომ რეგიონებისთვის რა შეიძლება შეიცვალოს. კი აქვე ვიტყვით რომ ამის ნაწილია ჩვენ გვინდა რომ რეგიონული გაძლიერდეს რეგიონი, რეალურად მოხდეს დეცენტრალიზაცია, თვითმმართველობა დაემსგავსოს რეალურ თვითმმართველობას, იმიტომ რომ ეხა ვიცით რომ ცენტრის გარეშე ფაქტორად ადგილზე ვერ ხდება გადაწყვეტილების მიღება და რეგიონებს ჩვენ შემთხვევაში ექნებათ საკუთარი თანხების თავად განკარგვის საშუალება, ახალციხელები თავად გადაწყვეტენ სად დახარჯონ ფული და რა შედახარჯონ ფული. ასევე თვითმმართველობა იზრუნებს იმის რომ მოიზიდოს მეტი ინვესტიცია, მოიზიდოს მეტი დოლარი, გააზარდოს ბიუჯეტი, რათა ის სიკეთე ისე მოახმაროს ადგილობრივ მოსახლეობას. ფიქრობთ რომ აი დეცენტრალიზაცია მაგათ ერთი წლის ვადაში შესაძლებელია მოხდეს და თქვათ ეს ხანძრი თვითმმართველობა უკვე დეცენტრალიზირებულ პირობებში. ხო, არა, ეს ერთ წელიწადში ვერ ხდება, რა თქმა უნდა, ამას ჭირდება ჩვენი ცოტა თვითმმართველობის არჩევნები, მომდენო წელიდან იქნება, მაგრამ ამას ჭირდება უკვე მომზადება. მე ესე ვთქვათ, წინასწარ გითხარით უკვე ჩვენი პროგრამის ის ნაწილი, რომელიც მნიშვნელოვანია და ეს არმა გამოგვჩეს იმისათვის, რომ ვიცოდეთ, რას ველოდებით მომდევნო პერიოდში, იმიტომ რომ ეხა საპარლამენტო არჩევნებია და ეს არნიშნავს იმას, რომ ჩვენ არ ვიზრუნოთ უკვე მომავალში რეგიონებზე, ხო? ამიტომ ჩვენი პროგრამაში ესე ჩადებულია და უწინასწარ გაწერილი გვაქვს, რას გავაკეთებთ შემდეგ.
Ხო, რეგიონებში განსაკუთრებით ისე როგორც ქვეყნის ტერიტორიაზე, თუნდაც დედაქალაქში მოქალაქეებს აინტერესებს რა ისახება თქვათ მათ კეთილდღეობაზე და მათ ცხოვრებაზე რა გადაწყვეტილებები, ხო? ასევე არის რეგიონებში, სადაც მათ შორის ან სამცხე-ჯავახეთში, სადაც ჩვენ ახლა ვიმყოფებით, მოქალაქეებს აქვს ძალიან ბევრი პრობლემა, როგორც დასაქმების, ისე მიგრაციის და სერვისებზე ხელმისაწვდომობის და ძალიან ბევრი ფაქტორი არის, სადაც მოსახლეობა წუხს ხოლმე. რა იქნება, ასე ვთქვათ, რეგიონებზე პრიორიტეტული პროგრამები ან ახალგაზრდელები, რაც უშუალოდ რეგიონში მცხოვრებ ადამიანებს და განსაკუთრებით მსოფლიო მცხოვრებ ადამიანებს გაუადვილებს ცხოვრებას და მისცემს მოტივაციას, რომ თქვათ არ დაეცალოს ქალაქები და სოფლები მოსახლეობისგან და ისინი დარჩებიან ადგილზე და განაგრძობენ ცხოვრებას მათ ოჯახებთან. კი. რა არის მთავარი მიზეზი აქედან ამოვიდეთ? ანუ რატო შეიძლება ადამიანს გაუჩნდეს სურვილი დატოვოს მისი მშობლიური სახლი და წავიდეს? ხო, ერთი ეს არის გაჭირვება, სიღარიბე, პერსპექტივა, წინსვლის შესაძლებლობა ფაქტიურად ნაკლებია, სამუშაო ადგილები, ხო? და შესაბამისად ყველაფერი ჯამში გვაძლევს იმ სურათს და ძირითადად ეს გამოწვეულია ეკონომიკური მიმართულების პრობლემიდან, ხო? ანუ თუ რეგიონში იქნება ძლიერი ეკონომიკა, რეგიონი იქნება ეკონომიკურად ძლიერი, ეს იმას ნიშნავს, რომ აქ იქნება შესაბამისად სამუშაო ადგილები, მაღალანაზღაურებადი სამუშაო ადგილები და მოსახლეობა არ იქნება ინტერესი იმისა, რომ დატოვოს თავისი მამაპაპისეული სახლი და წავიდეს, ხო? ამიტომ ჩვენ პროგრამაში, ეკონომიკურ პროგრამაში, სადაც ჩვენ ვისაუბრეთ სტიმულებზე, ხო? თუ კი გაჩნდება სტიმული, ეს იმას ნიშნავს, რომ მეტი ბიზნესი შეიქმნება. მეტი ბიზნესის შექმნა ნიშნავს მეტ სამუშაო ადგილს და მითუმეტეს გადასახადების დაწევა ნიშნავს, რომ მაღალანაზღაურებადი სამუშაო ადგილების შექმნის შესაძლებლობათ მიეცემათ ბიზნესებს, იმიტომ რომ თქვენ იცით რომ სამცხე-ჯავახეთში ძალიან რთულად მონახავთ მაღალანაზღაურებად სამსახურს, ალბათ თუ ნახავთ, ეს იქნება თითზე ჩამოსათვლელი, ხო? ამიტომ ადამიანები რომ ყოფილიყი სიტუაციაში და გამჭირებია თქვა პროფესიულად დასაქმება, ხშირად მეფიქრეა წასვლაზეც, მაგრამ ხო, შევიცვალე პროფესია და გახლავთ ამჟამად ჟურნალისტი. აი, როგორ შეიძლება თქვა ისეთ რთულ მუნიციპალიტეტებში, მაგალითად ახალქალაქი, ნინოწმინდა, სადაც არის სოფლები, სადაც დღემდე არ არის წყალი, გზა, გაზი, ხო, გავაძლიეროთ, იმიტომ რომ მხოლოდ თქვა ბიზნესის სტიმულირება ვერ მოგვაქვს, ხო? იქამდე ბრალ გამოწევას, რაც ასოციაციის ადამიანები თქვა. ჩვენ ახლა შევიხეთ ინფრასტრუქტურულ პრობლემებს. ინფრასტრუქტურული პრობლემები არის ეს საკითხი, რომელიც წესით 2024 წელს ამ მასშტაბით არ უნდა გქონდეს. იმიტომ რომ იცით თქვენ, რომ უამრავი თანხა იხარჯება, მათ შორის უამრავი გრანტი არის წამოსული დასავლეთიდან და პლუს აღებულია საკმაოდ დიდი თანხები, ესე ვთქვათ, კრედიტის სახით, სახელმწიფო მხრიდან, რომელიც უნდა ხარჯულიყო ინფრასტრუქტურაში. რა ხდება სინამდვილეში, ხო? რეალურად პრაქტიკაში რაც გვაქვს, ან დროში იწელება, ან უხარისხოდ კეთდება, ან ვერეტევა იმ ბიუჯეტში, რაც იყო გათვალისწინებული, ხო? საბოლოო ჯამში ამათ მიყავართ კორუფციასთან და არაკვალიფიციურობასთან, ხო? ამიტომ ინფრასტრუქტურული პრობლემების უმეტესობა, დიდი ნაწილი, რაც დღეს გვაქვს, ამ შემთხვევაში საგზაოზე ვსაუბრობთ, ხო? გამოწეულია კორუფციის და არაკვალიფიციურობის გამო, იმიტომ რომ ის თანხები არ იხარჯება ისე, როგორც უნდა დაიხარჯოს და იმ ხარისხით არ კეთდება, რა ხარისხითაც უნდა გაკეთდეს. შესაბამისად მე უწევთ ამ თანხების კიდევ დახარჯვა და ვხედავთ, ხო, ერთი და იგივე ადგილი შეიძლება რამოდენიმეჯერ დაიგოს წლის განმავლობაში, ან ისე გაკეთდეს, რომ ჯერ გზა დააგონ, მე გადათხარონ, მე მი გაყვანილობა შეცვალონ და მე ისე თავიდან დააგონ, ხო? ამიტომ რეალურად ეს ჯამში ქმნის ამ პრობლემას. ასევე რაც შეეხება ჯავახეთი ახსენეთ და ჯავახეთი მოვიარე ამ კამპანიის ფარგლებში და ფარავანი არის ძალიან ლამაზი სოფელი ხოთაშორის, თუ ხართ ნამყოფი და პატარა სოფელია ძალიან, ეს არის ფარავნის ტბასთან პირდაპირ. და როგორც კი ცენტრალური გზიდან გადახვალთ, გზა არ არის. საერთოდ გზა არ არის. ანუ ის კი არა რაღაცა არის და გასაკეთებელი, გზა არ არის. არა და სულ რამდენ კილომეტრიც არ იქნება იმ სოფელზე ის ჩასასვლელი გზა რო დაიგოს. ეს ნიშნავს უყურადღებობას. თუმცა ერთის გასათვალისწინებელია ალბათ, რომ ახალქალაქის და ნინოწმინდის მუნიციპალიტეტებს ერთ-ერთი ყველაზე მცირე ბიუჯეტიანი მუნიციპალიტეტები ალბათ თუ რა რეგიონში შეიძლება თავის ქვეყანაშიც.
Rato. Saciro da ușor de schimb, dar rato are. Și cum îți toro. Realul de gândire sistemit are. Și sora mai tăbălu jamși centri din transferit xteva am bugetit tân xevișeu seba. Ha dar realul de aradar uavi gătit un java xeti. Are ertertii un didresi tăvisi mizit. Tăvisi turistului potențialit. Ha gîve abulism tămisi potențialit. Gîve istebebi. Uam rau uam azesitebebi. Da și seba mișe adam potențialis gama peni bar xteva medit. Ik მოსახლეობას აქვს პრობლემა იმის რომ რეალურად მოყვანილი პროდუქციის რეალიზაციაც კი უჭირს. ამისათვის მნიშვნელოვანია რა, მნიშვნელოვანია ძვირადღირებულ ბაზარზე გასვლა. შესაბამისად ჩვენი მიზანი რომ არის ევროკავშირის შესვლა ნიშნავს იმას რომ ევროკავშირის შესვლასთან ერთად ადამიანებს გაუჩნდებათ წვდომა ევროპულ ბაზართან, ამერიკულ ბაზართან. იცით თქვენ რომ მეგობარი აქტის პარკლებში ამერიკაც ამარტივებს ესე რომ თქვა ჩვენთან ვაჭრობის შესაძლებლობას, თუმცა რა თქმა უნდა ამ ხელისუფლების პირობებში დავინახეთ ყველამ რომ ფაქტიურად გამორიცხული იქნება ეს, იმიტომ რომ ღიად და დეკლარირებულად განაცხადეს რომ ამ პირობებში როდესაც ქართული ოცნების ხელისუფლება არის საქართველოში იმ ფორმით როგორც ის მართავს ქვეყანას იმ კანონებით რა კანონებსაც იღებს ის ვერაფრი ვერანაირად ვერ შევა ევროკავშირში აქამდე თუ რაღაცა ფორმებით მოსახლეობას ატყუებდნენ და აჯერებდნენ რომ აი ჩვენ მივდივართ მაინც ევროკავშირისკენ ფაქტია რომ უკვე დეკლარირებულად ევროკავშირმა განაცხადა რომ ვერა თქვენ ვერსად ვერ მოდიხართ პირიქით დააპაუზეს და პირიქით გებით იმ დღის წესრიგის წინაშე რომ თუ კი ოცნების ხელისუფლება მიიტაცებს ესე ვთქვათ არჩევნებით ხელისუფლებას ჩვენ საერთოდ ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერებაზეც დაიწყება საუბარი რაც იმას ნიშნავს რომ ის მოპოვებული სიკეთე რაც გვაქვს მაგასაც დავკარგავთ ამიტომ მოსახლეობაში განწყობსაც შევეხებით რახან ამ გადავედით იმით. აი მანდადიც მივალ აუცილებლად, აი რახან თვითმართველობაზე ვსაუბრობთ, აბა რა მოგვიკითხავთ. ერთი წელი დარჩა ადგილობრივ თვითმართველობებს, სანამ მოვალი არჩევნები იქნება. და თქვენ მოგიწევთ თქვათ თუ კი ექნება ოპოზიციას საკმარისი მანდატი პარლამენტში, რომ თქვათ ხშირი ურთიერთობა ქონდეს ადგილობრივ თვითმართველობასთან, იმიტომ რომ ხო ეს არის რეალურად მოცემულობა ცენტრი მოდი კონტაქტზე თვითმართველობასთან და ასევე თვითმართველობა ცენტრთან. როგორ წარმოგიდგენიათ მათთან თანამშრომლობა იმის გათვალისწინებით რომ თვითმართველობის უმრავლესობა დაკომპლექტებულია ქართული ოცნების წევრებით. მეწეღან აღნიშნე და ისევ მათ გაუსვამ ხას იმას რომ დღეს ხო თვითმართველობა ფურცელზე გვაქვს ჩვენ. ანუ აქამდე არის გვაქვს მართველობა, როცა დირექტიულად იმართება, ანუ ცენტრიდან რა დავალებაც მოდის, ხდება იმის შესრულება, ხო? და ვიცით რომ წინააღმდეგობის გაწევასაც კი ხშირად ვერ ახერხებენ ადგილობრივი მუნიციპალიტეტის წარმომადგენელი, ხო? მხოლოდ ლოკალურ, ესე ვთქვათ, ცენტრისთვის უმნიშვნელოვან საკითხებზე თუ იღებენ თავად გადაწყვეტილებას, ხო? და არა იმ ფუნდამენტურ გადაწყვეტილებებს, რაც ჭირდება რეალურად მოსახლეობას, მოსახლეობის ინტერესში რაც არის და რეგი რაიონის განვითარების ინტერესში რაც არის. ჩვენი პრიორიტეტები რაც იქნება საწყის ეტაპზე უშუალოდ არაპარტიული მართვმთავრობა, ასე ვთქვათ, პრემიერ-მინისტრი შესაბამისად აქტიურად ჩაერთვებია დარწმუნებული ვარ ამ საქმიანობაში. ჩვენ შემთხვევაში იცით რომ ეს არის საპარლამენტო არჩევნები და საპარლამენტო საქმიანობა ამ შემთხვევაში არ გულისხმობს უშუალო თვითმართველ ერთეულთან ჩართულობას, იცით თქვენ რომ ის კანონშემოქმედებითი საქმიანობაა. რა თქმა უნდა, ჩვენი მხრიდან იქნება ძალისხმევა, რომ კონდეს აქტიური კომუნიკაცია, იმიტომ რომ თulit რომ უამრავი ადამიანი დღეს რომელიც საჯარო სამსახურშია და ემსახურება თავის ქვეყანას, მე ვერ დავარქვი მაგათ რომ ისინი ემსახურებიან ქართულ ოცნებას და ვერც იმას დავარქვი რომ ისინი არიან პარტიული ადამიანები, არა დარწმუნებული პირადად ძალიან ბევრს ვიცნობ. და ძალიან ბევრს არ მოსწონს ქართული ოცნების დღევანდელი პოლიტიკა პირდაპირ შემილია კითხრად და რეალურად დარწმუნებული ვარ 26 ადამიანები მოვლენ არჩევნებზე აუცილებლად და ხმას მიცემენ ოპოზიციას. ამიტომ მე არ ვფიქრობ რომ გაჭირდება ურთიერთობა პირიქით ცვლილება სიახლე ქვეყნის წინსვლა დარწმუნებული ვარ რომ დღეს ბევრ საჯარო მოხელეს რომელიც არის დასაქმებული მათ უნდათ უბრალოდ მათ ამის საშუალება დღეს არ ეძლევა იმიტომ რომ მე არაერთხელ მსმენია რომ ინიციატივა დასჭადია. ანუ თუ შენ გინდა რაღაც კარგის გაკეთება და გამოდიხარ ინიციატივით და ეს არძის ვიღაცის ჩინოვნიკის ინტერესში რა თქმა უნდა არავინ არაფერს არ ამ მოსახლეობის განწყობა ბევრად შეცვლილია ხო მოსახლეობის განწყობაზე გადავიდეთ როგორი არის თქვენი მოლოდინები არჩევნებზე ელოდებით თუ არა ხარდაჭერას
ფაქტიურად ჩვენ ახევარია, რომ ხო რეალურად გაქვთ თქვა საშუალო 10% მაიც. მე ვერ დავეთანხმე იმას. ხო, როგორი თქვენი ხედვა? ხო, მე მაშინ კვლევას შეგახსენებთ, მეორე კვლევას, ესე სავანტას კვლევა, იმიტომ რომ კვლევებშიც არის სხვაობა და მეთოდოლოგიაშიც არის სხვაობა. მაშინ მოდი. აქედან გამომდინარე ძალიან ახსენეთ პროცენტი, მე ცოტა დეტალებში შევალ, იმიტომ რომ მნიშვნელოვანია ზუსტად ახსნათ როგორ ხდება ინტერვიუ ან როგორ ხდება რა მეთოდოლოგიით პროცენტების გამოყვანა. ხშირ შემთხვევაში ის კვლევები რაც იდებოდა აქამდე იყო სატელეფონო ინტერვიუთ. მაგრამ ის კვლევა რომელიც ჩაატარა სავანტა რომელიც იყო თავარი არხის დაკვეთით ამ შემთხვევაში ეს იყო პირისპირ გამოკითხვა. პირისპირ გამოკითხვის შემთხვევაში სანდობა გაცილებით მეტია, იმიტომ რომ ადამიანი უფრო უსაფრთხოდ გრძნობს თავს, უფრო დაცულად გრძნობს თავს და მისი პასუხები უფრო გულწრფელია, ხო? ასევე უფრო მეტი საშუალება ინდივიდუალურად სხვადასხვა კითხვებზე უფრო მეტად გაიგოთ, რას ფიქრობს ის ადამიანი. ამ კვლევის მიხედვით ნახეთ ყველამ, რომ კოალიცია ცვლილებისთვის ნომერი 4 არის თავარი ოპოზიციური ძალა და დარწმუნებული ვარ, რომ ეს ესია. ამის თქმის საშუალებას მაძლევს ის, რომ მე თენახევარია ფაქტიურად არ გავჩერებულ ვარ და ყოველ დღე დავდივარ სოფელ და მთელი მესხეთი მოვიარე, სამცხე ჯავახეთი მოვიარე. ძალიან კარგი განწყობები. მე თვითონ გაკვირვებული ვიყავი ხშირად, იმიტომ რომ ახალი პარტია, მაინც ახალი კოალიცია, სიახლეა, 4 ნომერიც ესე რომ ვთქვა, სიახლეა, მაგრამ გცნობდნენ. და მეტიც გცნობდნენ და ზუსტად იცოდნენ, რომ ჩვენ ვიყავით ის კოალიციური ერთობა, ანუ რეალური კოალიციური ერთობა, იმიტომ რომ იცით თქვენ, ჩვენ შედგებით ამ შემთხვევაში სამი პარტიისგან, ახალი დროა და გირჩი, რა თქმა უნდა, თავის განსხვავებული ხედვებით და კოალიცია ცვლილება მოახერხა ის, რომ განსხვავებული შეხედულების მქონე ადამიანები ერთად გავერთიანდით, მოახერხეთ საერთო ხედვებზე შეჯერება, მოახერხეთ ის, რომ ჩვენ კოალიციურად უკვე დავიწყეთ პროცესი. ამიტომ ამ ხრი ძალიან ამას ხედავს მოსახლეობა რეალურად, იმიტომ რომ ყველა მიცის ეს ხოთ გირჩი ამ შემთხვევაში უფრო მეტად ლიბერალური მართულების არის იცით თქვენ, თუმცა კოალიციაში ამაში ცუდი არაფერი არ არის რეალურად, მაგრამ ყველას აქვს თავის ხედვა, ხო? ზოგს არ მოწონს ლიბერალური მიმართულება, ზოგს მემარჯვენეობა მოწონს, ზოგს მემარცხენეობა მოწონს, ხო? ეს გემოვნების საკითხია და ადამიანი როგორ უყურებს პროცესებს, თუმცა ჩვენ კოალიცია მის ყველაფერი შევკარით ერთად. ანუ ესე ვთქვათ, გაჩნდა კოალიციის შიგნით ის ჩამკეტები, რომ რეალურად საერთო მიზანი არ დაუკარგოთ და ყველასთვის დაბალანსებულად, საქართველოს მოსახლეობისთვის დაბალანსებულად მივიღოთ საერთო გადაწყვეტილებები და ეს სახეზე ასევე ჩვენი პროგრამიდან გამომდინარე. რამდენად გქონთ ამ აზრობრივი თანხმდრა სხვა პოლიტიკურ პარტიებთან და გაერთიანებებთან? მე დაკავებული ვარ ამ შემთხვევაში ძირითადად მოსახლეობასთან შეხვედრებით, ანუ უშუალოდ სხვა პარტიებთან ამ შემთხვევაში. ამ კოალიციების თანამშრომლობის მიმართ რამდენად არის თქვა საზოგადოებრივი დაკვეთაც, რომ თქვა მოხდეს? პირდაპირ დაკვეთა. ამ ნახეთ პირდაპირ შემიძლია გითხრათ, რომ ესე იგი 10 ადამიანიდან 9 პირდაპირ იძახის, რომ აღარ უნდა იყოს ამ ქვეყანაში ერთ პიროვნული მართველობა. ან პირდაპირ არის დაკვეთა, რომ უნდა გაჩნდეს კოალიციური ხელისუფლება. უნდა გაჩნდეს საქართველოსი მოდელი იმისათვის, რომ ერთხელ და სამუდამოდ ადამიანებმა დაიწყონ მსჯელობით გადაწყვეტილების მიღება და არა დირექტივით. ამიტომ ეს მოთხოვნა ყველაფერის ნაბიჯზეა, მეტიც ცვლილებების სურვილი იმდენად დიდია, რომ ის ტრადიციული დაშინების მეთოდი, რასაც ოცნების ხელისუფლება ეწეოდა ხოლმე და დღესაც აგრძელებს, ნაკლებად მოქმედებს უკვე, იმიტომ რომ სოფლის მოსახლეობას ეს თქო იმდენად უჭირს, რომ მათ ვერ დააშინებენ, ვინც სამსახურიდან გაგდებით, მათ ვერ დააშინებენ, ვინც რაღაც სხვადასხვა მითიური, ესე თქო, ყალებ შეთქმულების თეორიებით რასაც ყვებია, ხო? ამიტომ ესეთი ბრძენი, ესეთი სოფლის მოსახლეობა თუ გვეყოლებოდა, ესე თქო, და ესეთი გათვითცნობიერებული, რა თქმა უნდა, მათ ინტელექტზე ყოველთვის დიდი წარმოდგენა მქონდა, მაგრამ ინფორმაციული თვალსაზრისით ვიძახი, ამდენი ინფორმაცია თუ ექნებოდათ, მართლა არ ველოდი რეალურად და ზუსტად იციან, რომ ქართული ოცნების ხელისუფლება არის ის, რომელიც ხერგავს გზას ევროკავშირისკენ და წარმოიდგინეთ თქვენ ფარავანზე გითხარით და ფოკაში და აი რო ვესაუბრებოდით და უშ რა ინფორმაცია ქონდათ, ხო? და იქ ძირითადად ეთნიკურად სომხური მოსახლეობაა, პირდაპირ გვეუბნეოდნენ ღიად და დაუფარავად, რომ ვიცით ჩვენ, რომ ეს 51-ანები ბლოკავენ გზას ევროკავშირისკენ.
ისკენ. Da, adre tu განწყობები იყო პრორუსული, აი გაგიკვირდება და ესე შეცვლილია და სამხრ მოსახლეობაში განწყობები გახდარია პროევროპული. Იმიტომ რომ რეალურად დაინახეთ რომ რუსეთი არის მტერი მთელი ცივილიზებული სამყაროსი და შესაბამისად ამ მიმართულებითაც განწყობები შეცვლილია და მართლა ჯავახეთის მოსახლეობისთვის ასევე მინდა ერთი მათი პრობლემა გამოვყო. Ძალიან ბევრი ადამიანი შეხვდა ასევე, რომელსაც მოქალაქეობა აქვს დაკარგული. Ანუ იყო საქართველოს მოქალაქე, იძულებითი სამუშაო მიგრაციიდან გას მიგრაციი წავიდა, ესე ვთქვათ, სხვა ქვეყანაში, ამ შემთხვევაში მიიღო მაგალითად სომხეთის მოქალაქეობა და წლების შემდეგ დაბრუნდა უკან. Და დაბრუნდა უკან და წლებია უკვე ცხოვრობს საქართველოში და ვერ იღებს სტატუსს. Ვერ იღებს მოქალაქეობას, ანუ ვერ იბრუნებს საქართველოს მოქალაქეობას და რეალურად იცით რომ გამოცდებია, ტესტებია, სტანდარტულ შემთხვევაში რა თქმა უნდა უნდა იყოს რაღაცა პროცესები გასავლელი, მაგრამ იმ შემთხვევაში როცა 70 წლის ადამიანი დაბრუნდა თავის ქვეყანაში, თავის ძირო ქვეყანაში და უნდა რომ აქ დარჩეს და წლებია ცხოვრობს და არ ეძლევა საქართველოს მოქალაქეობა არ უბრუნდება და არ ეძლევა საშუალება რომ თუნდაც არჩევნებში მიიღოს მონაწილეობა, ხო? ანუ არასრულფასოვანი მოქალაქე, ასე ვთქვათ, ბინადრობით არის მხოლოდ და რეალურად რომ გავიდეს საზღვარი გადაკვეთოს, ეთვლება უკანონოდ ყოფნა და შეიძლება ვიღაც დაბრუნდეს საქართველოში. ასეთ ადამიანებს მე მინდა უთხრა რომ აუცილებლად კოალიციაში გვაქვს შეთანხმება რომ მათთვის გამარტივდება პროცესი რომ მათ მარტივად დაიბრუნონ საქართველოს მოქალაქეობა, იმიტომ რომ ეს ხალხი არის რეალურად ჩვენი მოქალაქე, ცხოვრობს რეალურად საქართველოში და რა თქმა უნდა მათ უნდა ქონდეთ სრულუფლებიანი ესე ვთქვა ჩართულობა საქართველოში მიმდინარე პროცესებზე. მოქალაქეს ერთ-ერთი მთავარი ვალია მივიდეს არჩევნებზე, ხო? ბოლოს რო გითხრათ, რატომ მივიდეს ყველა მოქალაქე 26 ოქტომბერს საარჩევნო უბანთან და რატომ არჩევს თავისუფლად ძალადანების და ყოველგვარი ზეწოლის გარეშე ერთის ასურველი. Მოდით დავიწყებ ამ ტერმინით, მე პოლიტიკაში არ ვერე. ხშირად შეგვდებათ ეს ტერმინი, ხო? აი მოსახლეობაში რაღაცა საკითხზე რომ ეკითხები, თავის არიდები და გამომდინარე კითხვა, მე პოლიტიკაში არ ვერე. სინამდვილეში მე მინდა მივმართო მოსახლეობას და უთხრა, რომ ყველაფერი რაც ხდება, ნებისმიერი პოლიტიკური პროცესი გეხებათ თქვენ. იმიტომ რომ მიდიხართ სკოლაში, ეს არის საგანმანათლებლო პოლიტიკის შედეგი. იღებთ პენსიას, ეს არის შესაბამისი ეკონომიკური პოლიტიკის შედეგი. იხდით გადასახადებს, ეს არის საგადასახადო პოლიტიკის შედეგი, ხო? ამიტომ თქვენც რასაც არ უნდა აკეთებდეთ, ყველა ფეხის ნაბჯა კომუნალურსაც რო იხდით, ესეც პოლიტიკის შედეგია. ამიტომ ყველა ვართ ჩართული პოლიტიკაში, ანუ არ არსებობს მოცემულობა, რომ პოლიტიკაში არ ერეოდე, იმიტომ რომ პოლიტიკა არსებობს იმისთვის, რომ ჩაერიო შენ ცხოვრებაში ამ შემთხვევაში, ხო? რეალურად. ამიტომ ჩვენ პირდაპირ პოლიტიკის არ არის ცუდი სიტყვა, იმიტომ რომ პოლიტის ეს ნიშნავს მოქალაქეს და შესაბამისად იყო საბერძნეთში ესეთი გამოთქმა, რომ ვინც არ ერეოდა, ესე ვთქვათ, პოლიტიკაში და ვინც ამ პროცესებისგან იყო გარიყული, საკმაოდ ცუცახელს უძახდნენ, ხო? მე ხა აღარ გავიმეორებ. ამიტომ პოლიტიკაში ყველა ვართ ასე თუ ისე ჩართული და ერთადერთი დღე, როდესაც ჩვენ პასიური პოლიტიკიდან გადავდივართ უკვე აქტიურ პოლიტიკაში და ჩვენ ხდებით, ესე ვთქვათ, ხდებით გამსაზღვრელი, აქტიური პოლიტიკა როგორი უნდა იყოს საქართველოში, ეს არის არჩევნების დღე. ეს არის ის დღე, როდესაც ჩვენ შეგვიძლია მივიდეთ და ჩვენი ერთი ხმით გადავწყვიტოთ ჩვენი ქვეყნის ბედი, არამხოლოდ დღეს, არამედ გრძელვადიან პერსპექტივაში, ჩვენი შვილების ბედი, ჩვენი სიბერე. რაც შეეხება უშუალო წლევანდელ 26 ოქტომბერს, ეს არის არჩევნები, როდესაც გადაწყდება საქართველოს მომავალი. ეს არ არის სტანდარტული არჩევნები, ეს არ არის არჩევნები მაგალითად ვი რომელი პარტია გამოიმარჯვებს. დღე ჩვენ ესე არ უყურებთ პროცესს. ეს არის არჩევნები, როდესაც გადაწყდება საქართველოს ბედი, ეს იქნება ევროკავშირში ცივილიზებულ სამყაროსთან ერთად თუ რაღაც რუსეთის კოლონიად დარჩებით. ამიტომ ვფიქრობ, რომ აუცილებლად ყველანი უნდა მოვიდნენ არჩევნებზე. მათიეს ბერკეტი, რომელიც დამიჯერეთ, რომ ძალიან ბევრ ხმალზე და იარაღზე ძლიერია, აუცილებლად გამოიყენონ, აუცილებლად მისცენ მათთვის ასურველ ოპოზიციურ პარტიას ხმა. ჩვენ შემთხვევაში რა თქმა უნდა ვისურვებთ, რომ კოალიცია ცვლილების ნომერი 4, იმიტომ რომ ჩვენ ზუსტად ვიცით რა უნდა გავაკეთოთ ჩვენი გამარჯვების შემთხვევაში და ეს გარდაუვალია და ეს ასეც იქნება. ამიტომ მობრძანდით აუცილებლად, გააფერადეთ ამ შემთხვევაში, სადაც ტექნოლოგიურად ტარდება, არ შემოხაზოთ და რას თავარია გახსოვდეთ, რომ თქვენი ხმის ფარულობა არის დაცული. ვერავინ ვერასდროს ვერ გაიგებს ვის მიეცით ხმა. ეს აუცილებლად უნდა გახსოვდეთ. მადლობა, ჩვენი გადაცემა დასრულდა ამით. ჩვენს მაყურებელს და მსმენელს შევახსენებ, რომ საუბრობით
coaliția ცვლილებებისთვის წარმომადგენელთან Nicolas Beghișul-თან ერთად გაერთიანებაზე და მათ საარჩევნო პროგრამაზე. Შეხვდებით მომდენო ეპიზოდში, მომდენო ახალ სტუმერთან ერთად.